ოზურგეთში თხევადი აირის დეფიციტია. დეფიციტის გამო ადგილობრივები უკვე მთელი დღეა რიგში დგანან. აირის მარაგი დღეს მხოლოდ ქალაქის ცენტრში მდგარ ორ ავზში იყო. რამდენიმესაათიანი ლოდინის მიუხედავად მოქალაქეების დიდმა ნაწილმა თხევადი აირის ავზების დატუმბვა მაინც ვერ შეძლო. გაზის მარაგის არქონის გამო დახურული იყო 20-მდე სადგურიც. გავრცელებული ინფორმაციით დეფიციტის მიზეზი მომწოდებელ კომპანიაში შექმნილი პრობლემებია. ოზურგეთში თხევადი აირის შეტანა სავარაუდოდ კვირის ბოლოს განახლდება. ორ ადგილზე ვიდექი რიგში, ვერ დავდენი სარელი მიმაქვს ბალონი მაინც. პრობლემა ყველა ბალონი რო არა, მაგრამ ხან ახლა სოფელში ცეცხლი ძალიან ძნელია.